პუშინ გვიან ღამით ირანის მხრიდან ერაყში მდებარე ამერიკული სამხედრო ბაზა დაიბომბა. ოფიციალური ინფორმაციით დაბომბვას მსხვერპლი არ მოჰყოლია, ვინაიდან განგაშის შემდეგ ამერიკელებმა სამხედროებმა თავშესაფრებში ეგრეთ წოდებულ ბუნკერებში ჩასვლა მოასწრეს. მსხვერპლის შესახებ ინფორმაცია უარყო ოფიციალურმა ბაღდათმაც. გადაცემის ამ ნაწილში ჩვენ ახლო აღმოსავლეთში მიმდინარე მოვლენების უსაფრთხოების ასპექტს განვიხილავთ, რა განვითარება შეიძლება მოხდეს ირანის ქმედებას, რა პოზიცია შეიძლება დაიჭიროს ამერიკის შეერთებულმა შტატებმა მიმდინარე მოვლენების საპასუხოდ და რამდენად რეალურია ახლო აღმოსავლეთში კონფლიქტის შემდგომი დეესკალაცია და რა პოზიცია უნდა დაიჭიროს ქართულმა მხარემ. ზურა ბატიაშვილი, რონდელის ფონდის მკვლევარი გვერდდება. გამარჯობა ბატონო ზურა, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. საღამშვიდობისა ბატონო ზურა. გესალმებით, გესალმებით. ბატონო ზურა, საუბარი დაიწყოთ ბუნებრივია, ჩვენ შესავალი გავაკეთეთ ბოლო პერიოდში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით ირანსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის, ასევე ახლო აღმოსავლეთზე გვექნება საუბარი. პირველი რაც იყო ყველაზე მწვავე განცხადებები და თამამი განცხადებები, ეს იყო ირანის სულიერი ლიდერის აიათოლა ხამენეიმ განაცხადა, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს სილა გავაწანითო ესეთი ფორმულირებით გააცელა. ასევე ჩვენ ვიცით, რომ ჩანიშნული ბრიფინგი თეთრ სახლში გადაიდო და ჩვენთან ახლა მოსაღამოვდა ამერიკა შეთენდება და ყველანი ელოდება ტრამპის განცხადებას. რა ნაბიჯ გადადგამს შტატების პრეზიდენტი, რას უნდა ველოდოთ მისგან, როგორი იქნება მისი რეაქცია და რაზე გააკეთებს აქცენტებს თქვენი აზრით? მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენები ვითარდება ახლო აღმოსავლეთში, ისეთი გაძაბული ფონია, რომელიც არ ყოფილა უკვე აცლეულებია. ორივე მხარე ცდილობს სახის შენარჩუნებას და ეს წარმოჩენს რომ განავითარდეს და სწორედ ეს არის ეს დღეს ირანის მიერ დახორციელებული შეტევის უკან ერთ საათში იქნება ტრამპის პრესკონფერენცია. დიდი ალბათობით ტრამპი აქცენტს გააკეთებს ყოველ შემთხვევაში მისი ქმედებებიდან ასე ჩანს რომ აქცენტს გააკეთებს მშვიდობაზე, თუმცა ეს მშვიდობა არ იქნება 100%-იანი მშვიდობა, აქ აუცილებლად იქნება ისე ირანს ეს ეწოლის სხვადასხვა მექანიზმები. ეს შეიძლება გამოიხატოს როგორც ეკონომიკური სანქციების გაძლიერებით, ასევე რეგიონში სხვადასხვა მიმართულებით შეტევების განხორციელებაზე იქნება ეს სირია, ერაყი თუ სხვა წერტილები, რომელიც ირანის ინტერესებისთვის მეტამნიშვნელოვანი ადგილებია. მე მაინც ვფიქრობ, რომ ეს კონფლიქტი, რაც არის რეგიონში, სხვადასხვა ინტენსივობა აქვს სხვადასხვა დროს და ჩვენ გვქონდა წინათლები დაბალ ინტენსივობის კონფლიქტი ამ მხარე შორის. ეხლა ეს მომატებულია, სავარაუდოდ დეესკალაციის, თუმცა ეს დეესკალაცია ნამდვილად არ ნიშნავს პრობლემის მოგვარებას და სულ მშვიდობის ჩამოდებას. პრობლემები შეიძლება იმიტომ რომ ქვეყნები და მათი ინტერესები რასაც არ გამხსალავს და ასე გაწასულა, შესაბამისად უნდა ველოდოთ სამწუხაროდ დროში გაწევას. ოღონდ იქნება ესკალაციისა და დეესკალაციის მომენტები ექნება ამ დაძაბულობას. ბატონო ზურა, ჩვენ დღეს ბევრი სხვადასხვა მოსაზრება წავიკითხეთ იმასთან დაკავშირებით, თუ რა მდგომარეობა ახლო აღმოსავლეთში, თუმცა ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო მაინც იყო მოსაზრება, რომ თქვენც ახსენეთ, რომ ირანის შეტევა უფრო არის რაღაც სახის შენარჩუნების მცდელობა, ხო? მაგრამ ამავდროულად ბევრი საუბარი მიდის ახლო აღმოსავლეთში ძალთა გადანაწილების შესახებ, იმიტომ რომ ერთი მხრივ ჩვენ ვიცით, რომ ამერიკის შეერთებული შტატები სამხედრო თვალსაზრისით არის გაცილებით ძლიერი სახელმწიფო ვიდრე ირანი, მაგრამ უშუალოდ რეგიონში სხვანაირი სურათია. რამდენად ხედავთ მზაობას ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან, რომ საჭიროების შემთხვევაში აი ეს ძალა, რომელიც მას აქვს, გამოიყენოს რეგიონში საკუთარი ინტერესების დასაცავად, იმიტომ რომ ეს ტრამპმაც დაგვაბნია ხან იზოლაციონიზმს აწובה, ხან სოფლიოს პოლიციელია, დავიბენით მოკლედ რიგითი მოქალაქეები. საქმე იმაშია, რომ ამერიკაში რამოდენიმე ადგილი, სადაც საგარეო პოლიტიკური განწყობილების მიღება ხდება და ხშირ შემთხვევაში მათი ინტერესები და მათი პრიორიტეტები ერთმანეთისგან განსხვავდება და ამიტომ შეიძლება საუბარია ხოლმე იმაზე, რომ ელია ამერიკული საგარეო პოლიტიკის აღება რეალურად იქ არის რამოდენიმე ადგილი, სადაც ამერიკის საგარეო პოლიტიკის შემუშავება ხდება. ეს არის თეთრი სახლის, ანუ პრეზიდენტის ადმინისტრაციის გარდა, ეს არის კონგრესი თავის წარმომადგენლობით პალატა და ასე სენატის, იქ არის პენტაგონი, სამხედრო მაქს გარკვეული განსხვავებული ხედვები აქვს ხოლმე. ეს არის სახელმწიფო დივანი, ანუ საგარეო საქმეთა მინისტრი და სამინისტრო და ეს არის უშროების საბჭო.
ამიტომ ხშირად იწვევს ხოლმე ეს გარკვეულ ერთმანეთში დისონანს მათი თქვა სხვადასხვა უცხოების განცხადებით. თუმცა რეალურად საქმე გვაქვს ახლა ახლო აღმოსავლეთში იმასთან, რომ ამერიკის პოზიციები, მათ შორის განსაკუთრებით სამხედრო პოზიციები ძლიერდება და ცოცხალი ძალის და ტექნიკის გადასროლა რეგიონში დამატებით სწორედ ამას მიანიშნებს. კუვეიტშია დამატებით ძალები გადასროლილი, ერაყშია დამატებით ძალები გადასროლილი და რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ რეგიონისთვის, სირიაში დაბრუნდნენ ამერიკელები და როგორც ჩანს საკმაოდ ძლიერი და ის არის რა ქვია კოლონა, რომელიც შევიდა 100 სამხედრო ავტომობილისგან შემდგარ კოლონა შევიდა, ასევე აქ ხდება სტრატეგიული ბომბამშენების გადასვლა, ანუ საკმაოდ დიდი ძალის მობილიზება ხდება, თუმცა რა თქმა უნდა ეს ძალა არ არის საფრანგეთის იმისთვის, რომ სრულ მასშტაბიანი სახმელეთ შეტევა დაიწყოს ირანზე. თუ კონფლიქტის ესკალაციისკენ წავიდა სიტუაცია, დიდი ალბათობით ეს იქნება წერტილოვანი გარტყმები ირანისთვის საიცოცხლო მნიშვნელობის ადგილებზე. Ну, რა თქმა უნდა, ამას მოყვება ის, რომ ირანი შეეცდება წინააღმდეგობის გაწევას და ეს წინააღმდეგობა არ იქნება სულ წინააღმდეგობა, ეს არ იქნება ერაყის ან სირიის მსგავსი. ირანის რეგიონის პარტნერის პროგრამა გასწავებით ძლიერ სახელმწიფო არის და მას დიდი ტრადიციები გააჩნია სახელმწიფოებრიობის და ასევე დიდი ქსელი აქვს რეგიონში საკუთარი მოხრეებისა, ასევე მოხრეებს შეუძლია რეგიონში ჩართონ ამ სიტუაციაში, ასევე შეუძლია გამოიყენოს სპარსეთის ყურის გადაკეთება ან ტანკერებზე მიიტანოს ნავთობი დატვირთულ ტანკერებზე მიიტანოს შეტევა, რითაც მსოფლიო ბაზარზე ისედაც გაზრდით ნავთობის ფასს კიდე უფრო გაზრდის და ამის შეეცება დაარტყას ამერიკის ეკონომიკას. დღეს მსოფლიო ბაზარზე 5% არის მომატებული ნავთობის ფასი. ესკალაციის შემთხვევაში კი მოსალოდნელია, რომ გაცილებით მეტი იქნება ეს ციფრი. ბატონო ზურა, ჩვენ დღეს ვეცნობოდით ამერიკული მედიის გამოხმაურებას ამ საკითხთან დაკავშირებით და ერთ-ერთი საინტერესო საკითხი არის CNN-ზე ქრის კუომოსთან იყო სტუმრად რესპუბლიკელების ერთ-ერთი კონგრესმენი, წარმომადგენელთა პალატის წევრი მაიკ როჯერსი, რომელსაც ჟურნალისტი ეკითხებოდა ძალის გამოყენების ავტორიზაციაზე კონგრესის მხრიდან. ანუ ამერიკის კონსტიტუციის მიხედვით პრეზიდენტს ჭირდება ძალის გამოყენებაზე კონგრესის თანხმობა, რეზოლუცია და ის ოპერაციები, რომლებიც ახლა ტარდება ტრამპის ადმინისტრაციის მხრიდან, ეფუძნება 911-ის მეორე კონგრესის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებებს. ანუ ახალი ავტორიზაცია არც ობამასთვის, არც ტრამპისთვის არ მიუცია კონგრესს ძალის გამოყენებას. აი ამ წინასაარჩევნო პერიოდში, რომელიც დაწყებულია ახლა ამერიკაში, ძალიან აქტიურ ფაზაშია შესული. რამდენად ექნება დიდი გავლენა აი მსგავს შიდა პოლიტიკურ საკითხებს იმაზე, თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებს ამერიკის ჯერ კიდევ მოქმედი პრეზიდენტი, რომელიც თავის კამპანია ჯერ არ დაუწყია ტრამპს? რა თქმა უნდა, ამერიკის შიდა პოლიტიკური სიტუაცია ძალიან მნიშვნელოვანი იქნება საგარეო პოლიტიკისთვის და ზოგადად საგარეო პოლიტიკა ნებისმიერ ქვეყნის საგარეო პოლიტიკა არის მისი საშინაო პოლიტიკის გაგრძელება. მართალს ბრძანებთ, არჩევნები ახლოვდება და ყველაფერს უკვე ოქროს ფასი ედება ნებისმიერ სიტყვას, ნებისმიერ ქმედებას. ამ შემთხვევაში ჩვენ დავინახავთ, რომ რაც უფრო პირველ ნობელი პირველი გახდება თქვა ირანის თემა, მით უფრო შეიძლება მკაცრი გახდეს და ხისტი გახდეს ტრამპის პოზიცია ირანთან დაკავშირებით, იმიტომ რომ როდესაც ცნობილი ფაქტია, როდესაც საერთო ტერი არის ერს, როგორც ესითვევი ახლა საერთო პრესინავდე შეკრა და მობილიზება ერთი ლიდერის გარშემო. ნახოთ, წინ მთელი ერთი წელია წინასაარჩევნო რა საკითხები იქნება. რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მთავარი საკითხი იქნება ირანი, მუდმივად იქნება იქ მსჯელობა, რომ პრეზიდენტს ჰქონდა თუ არ ჰქონდა უფლება ძალის გამოყენების, თუმცა ეს მსჯელობა შორს ვერ წაგვიყვანს ისტორიობი. რეალურად არის სიტუაცია შექმნილი, რომელიც ტრამპმა მაგალითად იგივე გენერალ სოლეიმანის ლიკვიდაციის დროს გამოიყენა და რა თქმა უნდა პირველი შემთხვევა არ არის მაყურებელ საიმახსოვრება, რომ იგივე თქვა მოხდა თავის დროზე, იგივე ტრამპმა გამოიყენა გასულ წელს მსგავსი უფლება და გაანადგურა დაეშის, ანუ ეგრეთ წოდებული ისლამური სახელმწიფოს ლიდერის ასე ვთქვათ, დასაუნდებელ ყოფად, ძალა ბაღდადის დასაუნდებელ ყოფად და ასევე მოხდა ადრე თავის დროზე
Al-Qaeda ლიდერების დამოუკიდებელი პოსტ. ასეთი დაგამყენებას ამერიკის პრეზიდენტები ზოდადო მიმართავენ. დიახ, ბატონო ზურა. დიახ, აი აუცილებლად უნდა კითხოთ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი შესახებ, თქვა ამ აქტორებში ჩვენ ჩამოთვალეთ ძალების კონცენტრაციის შესახებ, ვისაუბრეთ პარტნიორების კონცენტრაციის შესახებ და ასევე თქვა რეგიონში საკუთარი წარმომადგენლობით რუსეთის ფედერაციაც არის. ჩვენ უნდა გავიხსნათ აუცილებლად ისიც, რომ პუტინი ჩავიდა სირიაში და როგორც ჩვენ ნახეთ, მას დაგეგმილი ჰქონდა მოკლედ ერთი დღით შემდეგ თურქეთშიც ვიზიტი, თუმცა ერთი დღით გადმოდო. როგორც ვიცით, თუმცა მიუხედავად აი ამ ფონზე თქვა ესეთი თამამი და რაღაც კონკრეტული განცხადებები რუსეთის ფედერაციის მხრიდან თუნდაც პუტინის მხრიდან არის მის აი ამგვარი პოზიციონირება ჯერ სირიაში ჩასვლა, შემდეგ უკვე იქ თურქეთშიც გადასვლა და ესეთი სიჩუმე, რაზე შეიძლება რომ მოგვასწავლებდეს ჩვენ რუსეთის პოზიცია, რა შეიძლება იყოს ამ ვითარებაში და რას გააკეთებს ის? რეალურად რუსეთს ინაპლანზე არ ჩანს მართალზე, თუმცა ის ჩუმად არ არის ის საკმაოდ აქტიურია და ერთ-ერთი წარფესები ირანის სწორედ რუსეთი არის. მას აწყობს ის სიტუაცია, რომელიც აღმოსავლეთ შეიქმნა და იქნება და ცდილობს რომ აქედან მაქსიმალური თქვა სამგებელი ნახოს. პირველ რიგში ეს არის ის, რომ თქვა საკუთარი თავი წარმოაჩინოს, თითქოს შვიდობის ყოფილი არის და თითქოს სხვა ქვეყნები მიან და იგი შვიდობის მომხრეა და რეალურად ხედავს სირიაში რა თავიდან ტრაგედია და დაფრია და მათ შორის ქალებისა და ბავშვების განადგურება რუსეთის კისერზე არის, სწორედაც აქ ათეულ ათასობით შვიდობიანი მოქალაქე დახოცეს გამორჩევლა ესისა ასაკისა და ასე შემდეგ. მართავს ძალიან ერთი დღით ადრე იყო გამწავება პრეზიდენტ პუტინისა თურქეთის მიმართულებით ხადია მას ჰქონდა წინწრები ინფორმაცია თუ რას აპირებდა ირანი ამას და შეეცადა რომ იმ სიტუაციიდან გაესწრო და არ ყოფილიყო მოვლენათა ეპიცენტრში ეს მანიშნებელი იყო იმისა რომ ირანი რაღაცას აპირებდა აუცილებლად. ირან თურქეთს იმიტომ რუსეთს იმიტომ აცხობს კიდევ ეს სიტუაცია რომ იგივე ნავთობის ფასის მომატებასთან დაკავშირებით მსოფლიო ბაზარზე რუსეთ მოგესენება საკუთარი ბიუჯეტის ფინანსებს სწორედ ავსებს ნავთობიდან შემოსავლის ნაწილი გაესწრება შემოსავალი ბიუჯეტში რომელიც ბევრ სირთულეს გაიწვევს ეს რუსეთის ეკონომიკა დამატებით თავალუტო თქვათ საშუალებების მიზიდვის საშუალება იქნება რუსეთისთვის თუ კიდევ მოხდა უფრო მეტი ეს კალაცია კიდევ უფრო გაიზრდება ნავთობის ფასი და რუსეთი შესაბამისად როგორც ნაკლებელი ამითაც ახავს ამას ანუ გრაბალი მიმართულებით თვითონ რომ რუსეთის თვითონ საგებელი ჩვენ ბატონო ზურა წინა ეთერში ორშაბათსაც ვისაუბრეთ ახლო აღმოსავლეთში მიმდინარე მოვლენებზე და მაშინ ვსაუბრობდით იმაზე რომ ირანი მოერიდებოდა რაღაცა კონვენციურ ბრძოლაში სულ მასშტაბიან ბრძოლაზე გადასვლას და უფრო რაღაც პროქსი ძალებს როგორც დავითმა გამოიყენა პროქსი არაფორმალური ხო ან სხვა ხერხებს მიმართავდა მოკლედ სურშურის საძიებლად და ჩვენ ნახეთ რომ გუშინ იმ დროს როდესაც მიდიოდა ამერიკული ბაზის დაბომბვა მოკავშირეების ბაზის დაბომბვა თან ჩამოვარდა ერთ-ერთი თვითფრინავი სამოქალაქო თვითფრინავი და დაიღუპა უამრავი ადამიანი 180-მდე ადამიანი და ამის გამოძიების ფარგლებში თვითფრინავის წარმოებელი კომპანია Boeing-ი ითხოვს შავი ყუთის გადაცემას და არაძლევს ხედავთ თუ არა რაიმე კვალს, იმიტომ რომ გვაქვს ესეთი გამოცდილება, რომ რუსეთი და მის ორბიტაზე მყოფი ქვეყნები იყენებენ ხოლმე ამ მეთოდს. ხედავთ თუ არა კვალს, რომ ირანს შეიძლება მსგავსი გადაწყვეტილება მიეღო და რაღაცა ირანის ხელი იმალებოდეს უკრაინული თვითმფრინავის ჩამოვარდნის უკან. ვაშ შეიძლება იყოს არა გამისმული არამედ შემთხვევით ოქტა გაკეთა, რეალურად ვერაფერს ვერ მიგვი სანამ კიცებულებები არ გვექნება, თუმცა გამომდინარე იქიდან რომ ვიცი რა წარმოადგენს მოძველებული რუსული იარაღი მათ შორის საჰაერო თავდაცვის რომელიც არაერთხელ მსგავს სიტუაციაში მოხდა როგორც სამოქალაქო უნდა ჩამოუგდია სამოქალაქო ამ რუსული იარაღი შესაძლოა მსგავსი სიტუაცია იქნებოდეს იმიტომ რომ საკმაოდ საერთო ისმის რატომ არ დაუსრულდეს შავი ყუთის გადაცემა ყოველ შემთხვევაში დრომდელ სამყაროში დრომდელ მსოფლიოში ასეთ საკითხები არ და ვერ დაიმალება ეს არ არის ის თემა რომელიც შეიძლება მიაჩუმოთ ან არავის ახსოვდეს მიუხედავად იმისა რომ ეს ფინფინავი შეიძლება თავიდან გამოაცხადოს რომ
ტექნიკური გამომართლება იყო შემდეგ თქვენ რომ ეს არაოფიციალური განცხადება ტექნიკური გამომართლების შესახებ ყოველ შემთხვევაში ფიქრობ რომ არ დაიმალება ვერ დაიმალება სიმართლე. დიახ, ბატონო, ბატონზურად, ძალიან დიდი მადლობა გვინდა გითხრათ გადაცემაში მონაწილეობისთვის, თქვენი ანალიზისთვის, ასევე ძალიან საინტერესო ინფორმაციის მოწოდებისთვის. სანამ დაგემშვიდობთ, ბატონზურა, ერთი კითხვა უნდა მოვასწრო აუცილებლად. თბილისის პოზიცია რა შეიძლება იყოს? ან ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ ამ რეგიონულ გაწამაციაში შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ ძალიან დაიძაბა მათ შორის ქართული საზოგადოებაც მიმდინარე მოვლენების პარალელურად. რა მოვიმოქმედოთ უნდა? პირველ რიგში ჩემი აზრით აუცილებელია ავამუშავოთ ის მექანიზმი, რომელიც ქვეყანაზე გააჩნია და რომელსაც ქვია ეროვნული მშვიდობის საბჭო და საბჭოს აპარატი. შესამუშავებელი არის საფრთხეების შეფასების დოკუმენტი, რომელიც ბოლოს 2015 წელს განახლდა, თუმცა მას შემდეგ უკვე გავიდა 5 წელი და მოძველდა იქ არსებული ასე ვთქვათ, საფრთხეები და გამოწვევები. ეს ცარიელი დოკუმენტი არ არის. იქ გაწერილი საფრთხეების შესაბამისად ყველაზე მაღალი ალბათობა, რომელიც არის და გამოთვლა ამის აღმოჩნდათ ხერხდება. ამ საფრთხეებთან მიმართებაში შესამუშავებელია წინასწარ მოქმედებათა გეგმა. შესაბამისად, ბოლო წამს არ უნდა დავიწყოთ ხოლმე იმაზე ფიქრი, რა საფრთხეი ყოველ შეიძლება და როგორ გამოვლაყვით მას. ეს ყველაფერი ნორმალურ ქვეყნებს გაწერილი აქვს წინასწარ და ეს გეგმები დებ თუ ამაკუი კრიზისულ სიტუაციაში როგორ შეიძლება ქვეყანა იმართოს და როგორ გამოკლავდეს არსებულ სირთულეებს. შესაბამისად პირველ რიგში ესაა გასაკეთებელი, რომ საქართველოს შესაბამისი უწყებები ერთმანეთთან კოორდინებულად განისაზღვროს ჯერ საფრთხის დონე, რა საფრთხეები ქრება ქვეყანას და შესაბამისად შემდეგში დაიდოს გეგმა თუ როგორ შეიძლება ქვეყანა გამოკლავდეს თქვენ პრობლემებს. დიახ, ძალიან დიდი მადლობა თქვენს საუბრისთვის. ზურა ბატიაშვილი, რომელიც ფონდის მკვლევარი იყო ჩვენი გადაცემის პირველი ბლოკის სტუმარი.